ოჩახ. საღოლ, მართლა ყოჩახ. ხო შენ? საღოლ ყოჩახ ძმაო. ადექი კაცი, მიხვედი ჩემს ვიდეოთან, დააკლიკე და გახსენე. შენ ახარ ვაშკაცი კაცი. რა ვიცი, საღოლ, რომელიც ხარ, რომელმაც გახსენე, ტოპ ხარ იმენ. საუკეთესო ხარ. სალამს გისურვებთ მეგობრებო. დღეს ჩვენ ვარეაქტებთ კეთილების სერია 9-ს. და მე მგონი ამის მერე კიდევ უნდა გამოვიდეს ერთი და ძლივს მივადექი ბოლო სერიას რა, იმიტომ რომ ჩავარდნები მქონდა, ვერ ვარეაქტებდი, იმიტომ რომ ძალიან დაკავებული ვიყავი, ძალიან გადატვირთული გრაფიკი მქონდა და ძლივს მივედით ბოლო სერიაზე. ვისაც გისწორდებათ, გლიჟეთ ლაიქს, ჩაუჟეთ ეხა ბოლომდე შევაწვინოთ. და ეგ არის და ეგ რა. Let's go, let's go. დავიწყოთ ეხა ჩვენ. წინა სერიაში რა ხდებოდა, აღარ მახსოვს კარგად. იმიტომ რომ გუშინ წინ გავარეაქტე და აა დათქო, სულანიც მომხედე ძმა. ახლა ვჭიდება სენო ტანჯულასნაირი მასი და სისხლები გეტემთხვესად მაეცო ბიჭო. ხო. აა ტანჯულა სისხლისგან დაიცალა ინაღამჩ. ჯერ ბიჭო მასი რა უაყოფითია ყველაფერში სისხლიც უაყოფითია აქ ბიჭო. ხო, ვიძე უნდა იყოს ტანჯულასნაირი, ა? ბიჭო მაგნაი კამადას მეც ვიცნობ, მაგრამ სისხლი გედეისხასო ძმა. სასმესა უნდა სვადესო. ტატუა უნდა ქონდეს გაკეთებო და კატ უნდა ცხოვრებო და პლასა უნდა ეწეოდეს. რა ვისა ვიცნობ მაგნაი ძმა მე. კაი შენ ჩემი წამის დაგირეკავ ცოტა ხანში. რა იყო სიმონ პლანჭის რა ჩემი ძმა კაცი ხო აწევს სიმონ სამატყობას და სიხდის სიცოცხლეს ამბავს ყველაფერს შენ აბოზვა შენ ეს სიმონ ღლიცინებ ყანა. კაი ხო ბოდიში. კაი ძმაო რა უნდა მოვიდე საავადმყოფოშია. ისე რა იდიოტია ხელი როგორ გაიჭრა. მაგა ისე შენ შეგენაცვალე. რაღაცა კლესის მოგაკითხვა რა ისისხლი აი ვიღაცა გავსისხლე ორი ეხლი და მუტუტი ეხლა შენ პასპიცავა სახლში გავდივარ ტუალეტში მინახა. რა მაგარია თო. მაგრამ მაგარი მუსიკა ედო. ეგ უნდა გაგრძელებულიყო ეხლა. ამხელა წყვიტას გენაცვალე. გამარჯობა. Доброе утро. დაევასანა, ჰი? მე მგონი დაევასა. გამარჯობა, აი მეც მოვედი. ძალიან კარგი. ახლავე გამოვაჩევი მეუღლე და დეგელაპარაკება. დაბრუნდა ოჯახის უფროსი, აღარ წავედი რა. მოგზარა ძმა. რა პარავ ამ სასისქეს? მითხარი და მოგცხენ. ვინამ ძმა, შენ შოლელი ხო არა. შენ ვირთხი წაღებული სას შენ ბეჭი მეორედ გააკონტროლე ძმაო სიტყვები და ეს. აი ვეღარ პივოს ხო არ მიირთმევთ? არ მადლობ საქმეზე ვარ. შემო სალიეთელი ხართ ხომ თქვენ? არა მე მეუღლე მყავდა მორთკვეთიდან. მყავდა? როგორ ეფლიტავება? ღმერთმა გაგვინაცვლა სამაშინ. ამობძანდით გენაცვალე ჩემ მეუღლე გამვახლავე და აქ ვილაპარაკ. გამარჯობა რა, რა ხდება მოხანე ხომ მშვიდობა? კი, მშვიდობა არის. აგე გამყიდველი უნდა ევიყვანოთ. აბა, საღა შეუძლია ახლა უნდა სავწერო. მამა ვაცხონე შენ რო დაკუდრიაში. მამა ვაცხონე. რავე, თქვენ თუ ვერ შეთანხმდებით მერე შეაჭემა მაღაზია მაქვს 14-12-ზე. ჩვენ აქ იყვანთ რა, იმიტომ რომ ჩემი მეუღლე გაწყდა წინში საერთოდ ვეღარ იცნის ჩემთვის რა. მე ვიცი, ყველასთვის მე ვიცი, მე ვიცი საჭირო არის. წადი. კალბას ხო არ გესიამოვნებათ ეს არ შემოგთავაზებთ ახლა აბა. კარგით მაშინ. ამობძანდი გენაცვალე. ამობძანდი. სახლში ვილაპარაკოთ. რატო არ გინდა დღეს ვარჯიში ბიჭო? დაევასა მაგარი კაცი. როგორი არის? ტანჯულა არის იმენა ტანჯულაც. გამარჯობათ. გამარჯობათ. გამოსასვლელად წავედი უბრალოდ ტანასმელების კარატასთან გავითიშე და დამიძინა და ვერ მოვედი. არა უშავს, თქვენ სისხლი ვერ შოვეთ, ხო? რა უთხრა ლუისაში? არა უშავს, თუ ვერ შოვეთ, დაგვრჩა თავას. გადარჩა. კი, გადარჩა, კარგად არის, შეგიძლიათ ნახოთ. თან ჩემ ტელეფონი აქვს და იქნებ რომ გამოვართოთ. შევიდი ხო? კი, შევბრძანდით. გადარჩა. აღარ ვაგივა. ეს მის ხო, შენა ბიჭო, ხო? კაი არის ზღვაზე. მაგარი ხო? ბიჭო, რა ვარი გოგო მეიყვანა შენ მობუშო? ხო? ტოპია კედადი ჩამოჯმული რა ვიცი მე. ჩამოჩის რა ბიჭო. ო, და რას არის ხლე? მე კი არ მომიკითხავს. არა, გადავრჩი მაგრასი. მაგრად არასა იმენა მესიჯი მიმქონა ჩემი დედავადი. ხო? ა? გიჟი კაცი. არა, ჩემი ბიჭო, პირველი მაინც მე გაგიდე ბეჭე რო იცოდე. ხო, უეჭველი. კაი, დევეშვის იმან და ეს ბევრი იართან ჩვერობის. მიწის თხილის კოლოფით გაიჭრა ხელი და კვდებოდა. კაი, დავაი გოშენო. დავაი. ო, კაი, დავაი, მიდი. ვეღარც ლაპარაკობს ჩემი ცეცი. კი, რაღაცამ გადაჩენას იმა. გაიხარეთ, მე კი არაფერი მახსოვს ჩემ. იმენ. რა უნდა გახსოვდეს, ჩვენ ხე დაგვწყვიტე იქ. ჩვენ რა მე ძმა. აუ, ითი ამოიყვანეს ეგ არის. თამაში პლანჭეს დავაგრიჯავ თავ და დავამტევ თავპის. რაზე შეჭირდა? ის მაო ფხავიც ყველაფერზე ნებისმიერ რაღაცაზე მოდი წამები 1 ლიტრა სიმონ დამისვლა ფეხები. მით ადამიანის სტილი, ვიდრე დანენებას ნიშნავდეს და იმას არაფერი. ერებს რა საყვარელი არა დაიცინოდა რა. რა გინდა? მოდი ერთი ზუთის მოგესგავს. რა გინდა გაგჭრეს ჩემა. ეს მომოპიკეთე შე. შენ მაგკითხე. აბა ვინ ჩამპარსა შე. შენ შეხო. როგორ ხარ? რა გურგურით. ექიმს ვესაუბრე და შეგიძლია წახვიდე, ყველაფერი კარგად არის. უბრალოდ ყველა მისცემა უნდა შეასრულო. მე ვაპასუხებს გებელდი. ამას მე ამას ეინახე რა უკნა მე ამას. ოღონდ ჩემი ტელეფონი დაუბრუნე რა ხო? კაი დაიგო ჩაგირიცხა იმ ლარიანს იმ. გამევიდა ცოტა ხანში. ჯიგარია ისე რა გინდეს. შაბ შიხუ აკა. არა. ლუიზა ბიცოლა, ლუიზა ბიცოლა. ბატონო, მოდი ბატონო, ცხრიალე, მოდი დაგიტანახეთ, მოდით, ბრძანდეთ, მე ბავშვმა თუ არ იცი, სად უნდა მივიდეს, რა? კაი ხარ ბავშვებო, ბავშვს რას მოატყუებ? ბავშვს რას მოატყუებ? აბა რა გვინდა? ერთი სულთანჯიკიძეს სუზი რა გვინდა? ხო, კიდე, აბა კი, კიდე. ორი ცალი მიწის თქილი. ხო, ორი ცალი მიწის თქილი გვინდა. და ბებიან დაგვაბარა სარეცხის ფქნილი. სარეცხის აბა რა. რა საყვარელია. საზამთროს ხომ არ გვეყიდა? არა, პაწუა, რა საზამთრო? შრანდელი არის, არ დაიწამოთ შენი ჭირიმე ერთი. ამის დობა შეიძლება კაცო, როდის რას მოათხრამენ, კი ვერ გაიგე. ეს გამამართვით, ეს ერთი ცალი გვინოდა. ეს გამამართვი ბიჭი ხარ შენე? ეს გამამართვი მოდი აქა. ხო, წადით ახლა ითამაშეთ ეს წრეშებურთი. სამიჩკებზე და მოდით ახლა ნაიყიდეთ მათ. ნახვამდის. კარგად იყავ, ფულს ბებიას გამოვართმე. კარგად იყავ. ბავშვს რას მოატყუებ, რას გამოაპარებ? ზუსტად იცი სად უნდა მივიდეს და ვესთან. კარგად ბავშვებო, კარგად. კარგად შვილოთ, კარგად. ეს ახალგაზრდობა თუ მოგცემენ კიდე პატარა რაღაც ახალის რა. ლუიზა მარ დაგინახოს. მოდი რა ერთით, თქვენი ნომერი რო ჩამაწერიოთ რა. რატომ უნდა ჩაგაწერინოთ? კოლეგნები რო ვართ თუ არა? მე მთელი საქართველოს ნომერი მაქვს ტელეფონზე. კაი, მეტი 1.5 კილო სასისკი ამეწონათ რა. ერთი ეგ არ გაჩემს მას. მისიეთ რო წავიღო, თუ? მისია, აი მისია, სხვისია რა. სულ გიყიდით მთელ მაღაზიას, მაგრამ აბა მერე სად ვიმუშავებთ? ნუგზარი, მამიდა პროსტატის რამალე დალიოს არ დაავიწყდესო. წადი ბიჭი, წადი შემე, მაშერდი შემაიმონა ბოშე. ასე უთხარ მამიდა. კაცია. ჭიდება მაგი ნუგზარას. ინდაურებს დაალევი თქო. მაიმუნი არის ეს. პატარა წყალკანალის პრობლემები იყო და. წყალკანალი. იატა. კობა, მოდი რა წამოვყევი? სასმელი არ დალიო და რა შეიძლება. აპა, შენც არ მოვიგდე დანჯულა. არ ხსნი ის იმ. ბიჭო. ფეიქს არ მოვკითხი ხო? იას. ფეიქს? არა ძმა, არანაირად, რაც მოგიკითხავს. ბაზარი არ არის იმ. ბეჭი, წერა ნახა იქანა სანამ შენ შემოხვიდოდ იმ. ფიქრობ ჩემთვის იმ რა საქმე მქონდეს. ბარე მაქანა ვარ, სიმონ, მოსული ვარ საავადმყოფოში. გეიკეთე ბეწვის ჩაბრუნების ოპერაცია ამეიგდეს იმაზე. ჩემ როდის მოხდები მე აქანა კიდე. აუ, ერთ მენტარულს ვერ. შენ ძმა, შენ დილიდან პივასა დაწყებ და იმას დააყლებს იმ ყავებს და ატეხავ და მაქსიმუმ მაგნაის აქცინით დღეს საღამოს ძმა. ან გამტენიას გოდოუდება. იყო შენ თარსო რაღაც თარსო ჩემ ალა ჩემ დავატი. რა გამევიარე კაცმა იმ. ისე ბიჭო. რაღაცა მჭირს იმ. პივა დავლიეს იმ. ყავა დავაყოლე ზეიდან. ერთი ბაჭკა სიგარეტი მაგ დილიდან მოწეული სიმონ. არ გახსნას. რაღაცა ჩემი. შაურმა ტობია. ბაზინ შეიძლება ეკო შაურმა. შაურმა გამახსნევინებს სიმონ. იეს. შაურმა მინდა უეჭველი უნდა ბიჭო. რანაირი ბედი მაქვს სიმონ. ბასეტკაში. ნუ ახსნებს სიმონ. ფული სიმონ, საბუთები სიმონ. ერთი ორი ჯაყრა რაღაცა კიდე. ერთი დანა მქონდა ძალიან თესლი სიმონის დემენანა, პენდენები ჩემი დედა. რას ვაკეთებ არასწორად? რას ვაკეთებ არასწორად? რას ვაკეთებ არასწორად? იოპტო იუმაზე. რას ვაკეთებ არასწორად? მე მაგინებს შესიო. რა შენ გაგინებს? ჩემი კარგი მოტყობ ხო ბიჭო. დამოდი ეს შენ განაბოდი შენ რა. შენ რა მოდი ხმა უნდა მათხოვა უნდა იარო და რა შენ ასე მასევებ დადიხარ ჯეისონ სტეპ მივიდ და ემასავეთ. ვის ვებრანჯები? გამეიცვალეთ ხო ბიჭო. ვის ვებრანჯები ბიჭო? ყდიცა მქო. გადი ხო ბიჭო დაჯეხი. გამეიცვალე. მათხოვა ეს მა ბიზნესი თუ აი დამატყდა თუ აი იმინჯი და ისე ხე იყოს ბიჭო. რილია რაღაც მომჭიშე ჩემი. თითი მოხდა დედა. დაიცა პივა. მამიდა. მამიდა. აგერ დარეკ ახლა ბებია ჩემა. მამა ჩემი ჩამოდის ქორწილი უნდა გადავიხადო. ქორწილი უნდა გადავიხადო. ფაქტობრივად გადახდეს, როგორ ფაქტობრივად ატყობ რომ მოვატყუო პოლონეთები რომ ახლა მავიყვანეს საქონელი ცოტა. მამიდა ფაქტობრივად ვინ იხდის 300 კაციან ქორწილს? 300 კაციან? ხო. ეს რო ამართლებს. ვინ გამოხშიროს მამიდა, ვის დატოვებს აბა მითხარე? მას ტანჯულისაც გაყავს ფაქტობრივად ცოშველი კაცი. რა იყო? ვისა მამული? გაჩვენე შეგვაｌეც უგზარე დღესაც არ იცის. სამი შვილი ყოლებია მამიდა იმას ბიზნესზე დაჭერდა ახლაც მე რეცხება მაგისებულავე. მე თუ არ მელაპარაკოს. მიშვილი ყოლები. დავცინოთ და რა გამეკეთა ეგ ბიზნესი. ამაში არ იყოს. გულოს ყმარს ყოლებია საყვარელი და სულ ყველა მეცის ვა გულო რა დააბრმავა თუ არ ლაპარაკს გაბაცავეთ მამულის. კაი მამიდა შენ ნუ გაილაპარაკებ ახლა სხვაზე. რავა? არაფერი ისე. როგორ ჭამს არ შემნი. მესამე დღეა მშიერი ვიყავი ძმა. სავ. აბი სისხლი კი არა ჩემი დედა დავატირე. შაურმა უნდა გედემესხა თუმე. ბიჭო. მედი უთხარი კაცო. ჩემმა ძმაკაცმა ძალიან ბევრი სისხლი დაკარგა და თქვენი ყველის სოუსი რო გადაუსხო თუ შეიძლება. აქ დავყავდი ხოლმე ფეიქს. მე შენ გიჩვენებ ფეიქ. მე შენ გიჩვენებ ხო. აშენი მე რატომ მიეკავენ? მაინც ჩემი ტელეფონის ნომერი მიეცი სიმონ. მოგვარი ხო? გუშინ მე მიეკავდნენ სანამ გადავარდებოდი. უპასუხე მე ასე მიმაშოვი ჩემი ბოსო. უთხარი ჩემი ნომერი წაშოვნა, შენი ნომერი, დეაშენის ნომერი მიაციდები ესე. ალო. რომელი ხარ რა? მოგ. იესნა გისანი მაგრამ ჩემ მაგას ნუ აწუხებ თუ შეიძლება. არა ბიჭო მაგარ ნერვებზეა პრობლემები აქვს, იმგან ნერვოზია გაქანება, ხო? გამიჩიტები ძმაკაც. არ არის ბაზარი. ბიჭო, შაურმა ხო არ გაგისწორდება სიმ მაგა? ა? დაფიქრდი. არა. კაი ზოგნი აიტყო. არ მინდა ბიჭო, არ გამოგიკვითა არაფერს. კაი, დავაი. კაი ბრატ. просто ტობიოს აღარ დაურეგო ბიჭო, მაგარ ნერვოზირე რაღაცა. აცალია თქვენთვის თქო ძმა. აცალიას. დავა. სააღო ჯიგარია ეს. შეიჭიტეთო ბიჭო, რაღაცა საქმე გვაქვს. ბიჭო. მედი კაცურად. აუ მაგრად მშია ეხა და გაუგიჟდი ნახვე. მობას გაფრთხილე ვიდეო. რა ვიდეო გადაღიდე? მედი გასასტავრად მიდი. ეს გამოჩნდა? არა, არა. მენა მე ეს. ფეიკო. თუ გონია შენ გარდა სხვა ფეიკები არ არსებობენ სიმონ და შაუმას არ ამკისხლობს ზაანსტები მაგარი მუტელი მიღებს ახლა ამ ვიდეოს. რა გიჟი კაცია ჩემი. მაგარი მუტელი მიღებს. გადი გოგო მოცილი აქედან. ეს რა შორდება? შენაირი ხმბიწერებისთვის როგორც ცალია რა. რა იმედი გაგვეცი. შემჭამეს რა. შეაწუხა იმე. მეუღლე რითი გარდაიცვალაო რა თქვით? დალებით. ბევრს ვამბა. აი, შვილებმა მიბდეს ვიცოდი რომ მაგას მეტყვი. აი, რატომ იკლავენ ამ დალევით თავს რა? ვა. შეხვეწევს აღარ. გამარჯობა. ეს მონადირული ხომ ახალია? ახალია. ქალბატონს მაგას როგორ რაღაცა ახალია თავისთავად აბა რა არის. ამნაირი ქალი მაგას გაყიდის კიდე. რაც არის იმაზე ნუ დადებ თავს გამორთული არ ნახევარჯერ ეს მაცივე გამარჯობა. გამარჯობა. მაცივარი რატო გამორთული? რატო და მავიხდი ამის მუხრონი და იმიტომ არის გამორთული. მაცივარს ნუ გამამითავ დაია და მე გადავიხდი ჩემ გადასახადსა და შენ გადასახადსა. ძალიან კარგი. აი სტოფები გვაქვს. აი პივა გვაქვს იქი და მობძანდით მერე. საღა არის პივა ეს. შენ გაგიშდა ტიფხაი. გავიტან შულო მე და მობძანდით. თუ რამე მე ჩემი ნომერი იცის ბიძა შენ მატან ამ იმასკენით რა. დავაი უბერე. შუ დაგარქეს ამ ახალგაზრდობამ ეს ქალბატონის ცნობა და ეს სიუჟდელე დადემთ ისე პრინციპკასავით ყავთ მოკიდებული უკან რა. ეს როგორ უყურებს? კონსულა ხო არაფერი გინდა ბიძია? შაურმაზე ხელი მეგარეს იმ პივოს ვერ დაგრავ. მუშაობ რა პივა. არ მეგერიდოს მაგაცმა აქეთი 2 ლიტრიანი კიდე მანგანას ბიჭო რას გიყვებოდეს იმ. კაროჩე გევიჭერი ხელი ჩემი ნენა ვადირეს იმო გევიჩიტე სამატყოფოში იმო ჩემი ნენა ვადირეს იმო 3 ლიტრას ისხლი მაგ დაქცეულის იმო გვებით ხუაზე ხარ ყველაფერი ჩაფარსული მოპირკეთებული იმო. მოპირკეთებული. ბიჭო ბარე მაგ მე ხო ტრაქში ბეწვის ჩაბრუნება მაქვს. და ვიფიქრე სიმონ ბარე მაგანა ვარ ჩემი დედა ვადი როდის მოხდები კიდე მე ეგ ხო არა მე ვიფიქრე სიმონ ერთი ფიქრობ ჩემი დედა ვადი ბარე მაგანა ვარ როდის მოხდები სიმონ ჩემი მოიც მოდი საქმეზე გადავიდეთ რა. ბაზარი არ არის გეიჩიტება ჩემი ბრატი სიმონ და დავცხო სიმონ აა მე ვიდი სად ხარ შენ ჩემი სიმონ ტუალეტს ვერ მიეგინი ერთი წამი ბიჭო. გამარჯობა გამოგზანდებით. კარგად თავად? რა ვიცი ღვთისწყალდობით ჩვენ ბიზნესს მოკლედ, როგორც დაგვინდით, კომპანია ტანჯტოპს შემოაქვს მთლიანი უკულინგუს, თავფარავთ ბოლომდე დღესვე. ვა, მართლა? დიახ. ძალიან სასიამოვნო. იცით რა, რადგან ასეა საქმე, ერთ კარგ რაღაცას გეტყვით. ჩვენ ასეთ კლიენტებს კიდევ უფრო მეტ ხელსაყრელ პირობებს ვთავაზობთ. აი, მაგალითად, თქვენ შეგიძლიათ ახლა გააკეთოთ პარალელური ლიზინგი და უკულინგუსი. უკულიზინგი ძმა კაცი. და რას ნიშნავს ეს უგოზლენზნუნგი? მოკლედ, თქვენ შეგიძლიათ ეს კონტრაქტი შეინარჩუნოთ და პარალელურად გაიყვანოთ ახალი მანქანა. თან ნახე, 30,000 ლარზე მეტი ღირებულების მანქანას თუ გაიყვანთ, 50 ლიტრს საწვავს გაჩუქებთ. ოპა! რა დამაფეთეს იმ. ძალიან კარგი და რა მეთხრათ, ნახე რა გავიგე, ანუ ჩვენ მოვიყვანთ მანქანას და მის კლიენტს და თქვენ დაუფინანსებთ ამ მანქანის კლიენტს ფულს თუ თქვენ გიდგათ უშუალოდ ეს მანქანები სადმე? არა, ორივე შემთხვევაში დაგაფინანსებთ, მაგრამ ჩვენ ავტოსადგომზე თუ მიხვალთ, უფრო სწრაფად მოხდება ეს პროცედურა. თან მანქანა უკვე გადაფორმებულია. 20 წუთში წაიყვანთ. გვინდა შენ. ერთი წამით, კი, გვინდა, მაგრამ უბრალოდ ჩვენ ბიზნესებს გადავხედეთ და ვინმე თუ ყავს დაქცეულ გაჭირებული, იმას თუ გამოუყვანთ რა. მე ვარ ჩემ იმიტომ რა ვიცი, 2-3 დღეა ჩვენი პალასა ცხოვრების და ბიზნესის ისე მიდის, რომ აღარ მგონია რა შესხი დაგვჭირდეს რა. მოკლედ გადავიხდით ჩვენ უკულინგუს და სხვადასხვა შეგეხმიანებით თუ რამე. კი ბატონო. ქვემოთ ხო სალაროში? კი, იქ შაბლონი გამზადებულია, ჩახვალ გადაიხდით. გაგაბრძანდებოდეთ. პივას დაგიტოვებ თუ გინდა სიმონ, მაგ ერთი ცალი. არ მეგერინი. მუშაობ. იმუშაობ ეს მაგაცო სიმონ ბაზარი არ არის იმ. დავაი. ეს ვინი მარჯვენა ხეს ვერ იგერთებს. თავს მიხედე. წავედი. უბერეს იმ. საავარ მაგარ პედებში ხარ სიგრიმდე რამე სიმონ. სპეციალური კლიენტები, მე მგონი. ვინ არის სპეციალური? ჩემზე თქვა შეჩემ. შენ ხე ხარ სპეციალური შეჩემ. ძმაგაც. ბიჭო, მანქანა არ მინდა სიმონ. სკუტერი როცა ვიყვან, შეიძლება, ხო? კი, სკუტერ ლიზინგი შეგიძლია გააკეთო. სკუტერ ლიზინგი. ნელა შეერაკაცო, ნელა ხელი შეერაკაცო. ნელა! ჩემ კანაში ბიზნეს პატიორები ვაკავებ. გლოზე იწება ეგ. ო, მოღალატეებს უახლო. როგორ გაუმარჯო? ნონა! როგორ ხარ ნონა? გამარჯობა! რა კარმა გადმოგავდო ნონა? აი, მაღაზიაში დავიწყე მუშაობა. რომელთან? აქანაა თუ იქანა? აქეთ. მუხრანასთან. ძალიან კარგი, გამეხარდა დაიგო. მე დიდ პატივს ვცემ თქვენს ოჯახს. გაიხარეთ რობერტ. მოდი. რობერტ, მოდი ერთ წამი აქ. დაიღო. რა რობერტ? რა გინდა ბიჭო, ასე მიცნობს ეს? სიდან ძმო, სიდან. შტაბში ვიყავით ერთად. შტაბში. წამოდი აქეთკენ. მოდი ბიჭო. კაი, საყვარელი კაცია. ლაგინე, ბიჭო. ხო ბიჭო, ხო სიმონ, წყლის ქვეშ არის უყველაფერი ბრატ, რაც მე ბადა ჩემი დედა ვარ. იმენა. მას ზუსტად არ ვიცი ახლა ძმაკაცო, მაგრამ 3-4 ჩაყრა რო იყო მინიმუმ ძალიან მაგარი მუსიკელე. ეგ ზუსტად ვიცი სი. დაამთავრე თუ შეიძლება საუბარი. აი თვის მიტყავე. დავე. რა იყო ჩემ ერთი დამარეკინებოდა. რა ჯიბო რა ჯიბო. ერთი დამარეკინე სიმონ ფეიქს უნდა ურიგო უეჭველი სიმონ. ჯიბო რა ისინი და ჯიბო რომ შენი სალაბარაკო გახდება იმ ცხოვრების დედა. ფეიქს უნდა ჯერ გიწერია შე ჯიბო. რუჟე ხარ, შეიწერე ერთი გოგო მყავს იმო, რა იყო, რა უნდა ამის დამახსოვრებაზე. ყელში მაქვს ძმაო, შენი ცხოვრებაც, გოგოც და ყველაფერიც. აი ხარ. ალო. როგორ ჩიჩიტა არის არ გადის იმ. არ პასუხობს მიშინე. დოვი. იმიტომ რომ სცი ხარ. ხო, ბაზარი. არ პასუხობს. რას ვაკეთებ, რას ვაკეთებ, რას ვაკეთებ. ბიჭო, ყველაფერს ყველაფერს მათ 12 და მე დაიგა ცხოვრებაში ყველაფერს არაცვალა. ერთად გიძემი მიყვანე პროსტა სიმონ უეჭველი ვიცი ერთი. რას ვამუხამებ იცი? თავიდან ბოლომდე შენი გოლისთვის ძმა, წდეზე ვტდია რომ თავიდან ბოლომდე ვაფშე. მაგრამ ძალიან მიყვარა რა უქნა. ორი 260 лари, представляешь? Нихуя себе! Вот так. Луиза! 260 ლარი მივაჭრეთ. მივაჭრეთ, შეგენაცვალ ნახევარი მუგზარი მივაჭრე კალბასებზე. კარგია, შეინახე ახლა ბაგი, შეინახე კაც. ხობი არის გასაკეთებელი ეხლა იქით სამხარეს რა ვიცი, სახლი ყველა ასე თუ არ იყოს. რა, ზაფროსა გევრებ. აა, ხო ზაფრა. ომნერი სუფრა. ჩემი ძმის მაღაზიაში არ გეიშლე. ვერ გეიშლე. რა ჩალე არ გისახს რა. ეგ არის რა. ჩაარტყის. რა გინდა, კაინას მიხარ, კაინა ჭვიხარ. სანამ დაგვიწყვეტი ერთ-ერთი. ცოტა აქ ეგ ვიცი. როგორ? უორნეაში გევლის რა. დავაი, მიდი. დავაი. აა რა ბიჭო? ვაიმე! გებჯანდებით. ძალიან ულამაზესი დღე მაჩუქეთ. და ეს კინო მოხრანისა. დაველოდები ხვალინდელ დილას რა. ძალიან წარე ლუიზა. შემოუკვდი და დაშესმუხსარაცობინით საქონელო. შეგენაცვალე, გადაცხო. ფეიკო! ფეიკო! ფეიკი არ დაგინახია გაიგაცი. ფეიკო! დატყობინა ჩემი დედა. რატომ ამბავ გოგო შენ? ძაღლის მასე მოკაცად რატო აღაფრე ჩემი დედა ვატირე. რატო გინდა რომ გამასულეთო დავრიოს დამატებული? რა გამამშვიდებს რომ გადამშვიდობა გა? არაფერია. ეს მინდა გითხრები ეს. გაუმარჯოს კაი კაცი. საკმარისია უბრალოდ. რა ყველაფერი ჩემი გასაკეთებელია. აუ, ეს მოსაძევნად ჩადის კარგი. სად ვიყავით ბრატ? სადო კი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ გრად მევასებიან რა, უგიჟდები ამ ბიჭებს. ეგ არის მეგობრებო რა, დაველოდებით ახლა შემდეგ სერიას, წესით მიათეს ჩვეულებრივად გამოვა, თორე ესე არ დამთავრდებოდა შანსი არ არის. და მაგასაც დაგირეაქტებთ რა. ეხლა სამომავლოდ ვფიქრობ, რომ დავარეაქტო დარსივოს უპიუპის ვიდეოები და რაც მთხოვეთ და რაც კომენტარებში დამიწერეთ, რომელი ტრეკები დამერეაქტე, მაგასაც ჩაუждები და ვნახავ. თუ რამე კონკრეტული გინდათ, ეხავე დამიწერეთ ვიდეოს ბოლოში, რომ კომენტარებში რომ შევაწვინოთ ეგეც რა. მადლობა ყველასთვის ბოლომდე დარჩით. ეხლა დაგემშვიდობებით, გოსნით ყველას. აბა ჰე და აბა ხო.